არეულობა სომხეთში, სადაც ქვეყნის მოსახლეობა რუსი ჯარისკაცის გადაცემას ითხოვს, რომელმაც რამდენიმე დღის წინ ქალაქ გიუმში ექვსულიანი ოჯახი დაცხრილა. ოჯახის წევრებიდან მხოლოდ ექვსი თვის ჩილი გადარჩა, თუმცა მისი მდგომარეობა კრიტიკულია. Როგორც დაკავებული სამხედრო აწყადებს, მას მოშივდა და პული ჭირდებოდა, რის გამოც ავეტისიანების ოჯახს აჩაღურად დაესხა თავს და ოჯახის ყველა წევრი სასიკვდილოდ დაცხრილა, მათ შორის ექვსი თვის ბავშვი. გიუმრის მოსახლეობა დანაშაულში ეჭვიდან ლიპირის სომხეთისთვის გადაცემას და მათი კანონმდებლობით გასამართლებას ითხოვს. Ამ მოთხოვნით ისინი ქალაქის პროკურატურასთან შეიკრიბნენ, რასაც პოლიციის და მომიტინგეებს შორის დაპირისპირება მოყვა. Ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით დაშავებულია 12 პირი. Ирак, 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 Ир